წყალი დამრჩა სახლში. წყლის გარეშე მე არსად არ დავდივარ. ისე წესით უნდა გქონდეთ. პრემიუმი რა ხართ. შესაძლებელია. მავი, რა ვიცი, ხან კანფეტები აქვთ, ხან ისენი აქვთ, ყველაფერი აქვთ, რავიმე განდონებიც აქვთ მე მგონი. რა ვიცი მე, ჭორები დადის, რომ ესო ბოლტის მძღოლებსო, ისო ნარკოტიკების გაჩალიჩება შეუძლია. ო, ღმერთო ჩემო. პოლიტიკაზე ხმას არ ვიღებ, იმიტომ რომ მე ხო დილით მომდის გენიალური იდეები თავში და ამიტომ ასე და ვაიმე კალაძე რო ამბობს, არა ვინ იცისო ბაჩიაშვილი გავიდა არ გავიდაო საერთოდ თუ ან როგორ გავიდა. რა უნდა საქართველოდან გასვლას თუნდაც არ გქონდეს პასპორტი. სასომხეთი ფულის გადახდა და მაგის ჯანი. მავონც! აი რას ამბობს ჯემალა ჩემ ხერხემალზე. ჯემალ, როგორი ხერხემალი მაქვს? იდეალური. ამას სპორტული. აუ, ბავშვობაში როგორ მინდოდა სპორტში რო შევეყვანე ჩემ მშობლებს. მადლობა ჯემალ.